პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ ჩვენთან სასაუბროთ. პრეზიდენტის ვეტო და ეროვნული ბანკის საკითხი გახავთ ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. ჩვენ მაშინ, როცა პირველად გავაკეთეთ აღნიშნულ თემაზე გადაცემა, ვესაუბრეთ ბატონ თამაზ მეჭეურს და გარკვეული პოზიციები ჩვენი მაყურებლისთვის არის ცნობილი. თუმცა პირველ რიგში მინდა გითხოთ ორგანულ კანონში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით, რომელთან დაკავშირებითაც საქართველოს პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები უკვე განიხილა საქართველოს საკანონმდებლო ორგანომ, რას ეწინააღმდეგება უმრავლესობა. რატომ არის მისთვის მიუღებელი ბატონი გიორგი მარგველაშვილის ის შენიშვნები, რომელიც გიორგი აბაშიშვილმა კანონმდებლებს გააცნო? ხო, პირველი ის, რომ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ კანონი, ესე კანონპროექტი, რომელმაც საიმოსმენა გაიარა და ჩვენ შევთავაზეთ ამ თქვა ზედამხედველობის თქვა სხვა მოდელი, განსხვავებული მოდელი, სადაც ეროვნული ბანკის შიგნით ხდება გაძლიერება ზედამხედველო ფუნქციის, შემოთავაზება იყოს სხვა მიმართულებით. ანუ აქ პრინციპში შემოთავაზების ძირითადი ფორმულირება იყო, რომ ესე იგი ეროვნულ ბანკს, ნუ ესე გარდა ესე იგი ფასების სტაბილიზაციისა, ასევე ფუნქცია დასახული ჰქონდა თქვა საზედამხედველო ფუნქციის გაძლიერება, რაც ეფსაპის მოთხოვნიდან გამომდინარეობდა. დანარჩენი სხვა იყო ტექნიკური მიხასიათის ცვლილებები და საერთოდ არ შემოდიოდა იმ სიტუაციაში, რა მიმართულებითაც ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩვენი შეთავაზება იყო. ანუ ფაქტობრივად ეს არისო ჩვენს მიერ საიმოსმენით გავლენ კანონში რაიმე შენიშვნები ან და რაიმე მოსაზრებები. ეს იყო სრულიად განსხვავებული. სწორედ ეს იყო მთავარი წინააღმდეგობა ამ შემთხვევაში. როგორც საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის მოადგილემ და ეკონომიკურმა მრჩეველმა გიორგი აბაშიშვილმა განაცხადა, საქართველოს კონსტიტუციური ჩანაწერის მიხედვით ეროვნული ბანკის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია ფინანსური სექტორის სტაბილური ფუნქციონირების ხელშეწყობა და ასევე მისივე თქმით ფინანსური სისტემის სტაბილურობის ცნება მოიცავს ფინანსური სისტემის საბაზრო ფუნქციონირების ხელშეწყობას, საგადასახადო სისტემების შესაძლებლობას, ასევე შოკების თანთქმის შესაძლებლობას, საუბარი როგორც გარე, ისე შიდა შოკებზე, რისკ კების ზუსტ შეფასებასა და ეფექტიან მართვაზე. როგორია თქვენი შეფასება? თუ კი დაუშვათ ამდენ საკითხს არეგულირებს ის ერთი შენიშვნა გნებავთ, მითითება გნებავთ, ინიციატივა, რატომ შეიძლება იყოს დასმული კითხვის ნიშნები? ამ შემთხვევაში თქვენ ბრძანდებით ერთ-ერთი ავტორი და ამიტომ საინტერესოა თქვენი მოსაზრება. კითხვის ის არის დასმა, ზოგადად ვთქვათ ერთი რამ, ჩვენი წინადადების კონსტიტუციასთან საბამისობის დაკავშირებით. ფიქრობ, ეს არაერთხელ ითქვა, ახლა ბუნებრივია, როცა ასეთი მნიშვნელოვან ცვლილებას აკეთებ, როცა ამდენი კითხვებია, მთავარი სწორედ ეს არის, რომ რაიმე შეუსამომობის ელემენტები არ იყოს. გახსოვთ თქვენ, როდესაც ჩვენ პირველი წაკითხვით შემოვიტანეთ, იმ დროს კომიტეტებზე გარკვეული კითხვები იყო, მაგალითად იგივე იურიდიულ კომიტეტის თავმჯდომარემ, ბატონმა ხვალაძემ ესეც კითხვა, რომ გარკვეული მუხლები თუ კი იძლეოდა ინტერპრეტირების საშუალებას, რაც შეიძლებოდა გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, კონსტიტუციასთან შეუსამომობას დაკავშირებით გაჩენილიყო კითხვები. სწორედ ამიტომ ჩვენ მაშინვე იმ ვარიანტში სწორედ გავაკეთეთ ისე, რომ ასეთი კითხვები აღარ ყოფილიყო და ყველაფერი ნათლად ყოფილიყო განმარტებული. ეხლა ის თუ ჩვენ, ესე იგი, როგორი სისტემით იქნება ზედამხედველობა, ანუ თქვა რა სახით გავაკეთეთ, არის ჩვენი უფლებაა და ბუნებრივია, ეს ვერც იქნებოდა განსაზღვრული კონსტიტუციით, განსაზღვრულია რა საკეთეს. ანუ ეროვნული ბანკი ხელმძღვანელობს მონეტარულ პოლიტიკას, ეს რჩება მის მთავარ ისევ, იმიტომ რომ ორი ძირითადი, არა მარტო ორი, მაგრამ თქვა ორი ყველაზე ძირითადი, რაც არის ამ კუთხით, ერთი უკანასკნელი კრედიტორის მოვალეობა და ასევე რეზერვების განსაზღვრის მოვალეობა, ეს არის აბსოლუტურად ეროვნული ბანკის თქვათ პრეროგატივაში და ჩვენ, ესე იგი, მონეტარულ ნაწილში არ შესვლოთ. რაც შეეხება კიდევ ჩვენ მიგვაჩნია, რომ საქართველოში გასავითარებელია სხვა ეს ფინანსური სექტორები, მათ შორის ფასიანი ქაღალდები და გარკვეულწილად ეს მოდელი, რომელიც მიმართულია უფრო მეტად საბანკო ნაწილის გაძლიერებას და აქ შედეგი მიღწეულიც არის. სწორედ მთავარი ეხ არის ბანკები. ჩვენ ფიქრობთ, მაშინ როდესაც ვიწყებთ ძალიან სერიოზულ რეფორმას, საპენსიო რეფორმას, ასეთი თქვათ ფინანსური ბაზის თქვათ განვითარების გარეშეც ძალიან რთული იქნება და ფიქრობთ საზნაფხველო ორგანოსთვის არა მარტო სამა კომერციული ბანკები, არამედ ნებისმიერი მიმართულება იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი. და სწორედ აქ ინდა გამოდიოდეთ. ეხლა ჩვენ რა საკვირველია,
ძალიან ესე იგი გამოწვევილ გავიარეთ ეს თემა, რომ რაიმე კითხვები არ გაჩენილო კიდევ ერთხელ ამბობ კონსტიტუციაზე არის საკონსტიტუციო. ბატონო, და ჩვენ წინა გადაცემაში როდესაც ვესაუბრეთ ბატონ თამაზ მეჭიაურს, მან ვისაუბრა იმასთან დაკავშირებით, რომ ამ შემთხვევაში ზედამხედველობის სამსახურის პრეზიდენტი გათავისუფლდება გარკვეული გავლენებისგან, რომელიც შეიძლება უარყოფითად ისახებოდეს ეროვნული ბანკის მუშაობაზე. თუმცა აქვე ისევ გიორგი აბაშიშვილის მიერ მოყვანილი განცხადებიდან წავიკითხავ ამონ არის: ფინანსური სისტემის სტაბილურობის ხელშეწყობა რისკის ქვეშ დგება, თუ ეროვნულ ბანკს არ ექნება ფინანსური სექტორის სრული და ყოვლის მომცველი ზედამხედველობის უფლება. აი ამ შემთხვევაში როგორი იქნება თქვენი შეფასება? ერთი რამ ვთქვათ, არსებობს ორი რამ, რაც ახლა ახორციელებს ეროვნული ბანკი. მთავარი ეს არის მონეტარული პოლიტიკა და არის პრუდენციული, ანუ საზედამხედველო ნაწილი. ეხლა მთავარი რა არის? მთავარი არის, რომ რაც ახლა ცენტრალიზების მომხრეები ამბობენ, რომ სწორედ რომ გადაწყვეტილების მიღება, აი განსაკუთრებით კრიზის პერიოდებში, ითხოვს არ შეიძლება მეტი ინფორმირებულებას, მეტ გახსნილობას, რომ გადაწყვეტილებები იყოს მიღებული ოპერატიულად და ყველა ინფორმაცია თავმოყრილი იყოს გადაწყვეტილების მიღებისათვის. ამიტომ მთავარი რისკი ახლა ნებისმიერი მოდელის არის თუ რამდენად ყველა მხარე იღებს საჭირო ინფორმაციას თავისი გადაწყვეტილებისათვის. თუ ჩვენ გავაკეთებდით ისე, რომ ეს კონტაქტი არ იქნებოდა, თქვათ ახლა რაღაც ნაწილი, სწორედ პოტენციური ან საზედამხედველო ნაწილი და უნდა მიიღოს, ვთქვათ, ეროვნულმა ბანკმა, რათა მან განახორციელოს თავისი მონეტარული პოლიტიკა და ასევე, როგორც ახლა ალბათ იქედანაც უნდა მიიღოს თქვა საზედამხედველო რომ რათა მას უყოფილი განახორციელოს თავის ფუნქციები. სწორედ ამისათვის ჩვენ წავედით ამაზე, რომ ჯერეთ ეროვნული საბჭოს შემადგენლობაში, რომელიც არის აქვე მართველი ამ სააგენტოში, არის ავტომატურად ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და ასევე ეროვნული ბანკის საბჭოს ერთი წევრი. დანიშნულია ის, რომ მას არ ჭირდება პარლამენტის დათმობა. ამიტომ ეს ჯერეთ არის, რომ უკვე 7-დან 2 ადამიანი უშუალოდ არის ამ პროცესში, უშუალოდ არის ყველა ინფორმაციის მიღები და ბუნებრივია ეს იმისათვისაც გაკეთდა, რომ ასეთი ინფორმაციაზე წვდომა ყოფილიყო მნიშვნელოვანი. იმიტომ ჩვენ გვესმის კარგად, რაოდენ მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ინფორმაციის მიღება, რადგან მსგავსი აგერ ჩვენს მეგობარ ქვეყანას, ლატვიას თავის დროზე, სწორედ იმის გამო, რომ ასეთი ინფორმაციები ვერ გაიცვალა, მათ გარკვეული პრობლემები შეეხო. ბუნებრივია, ჩვენ ასეთ პრობლემები არ გვინდა. ის კი არა, მაგალითად, არის გარკვეული, თქვა, საკითხები დაისვა, თქვა, შეიძლება თუ არა მომდენო პერიოდში არა ორ ადამიანზე, არამედ კიდევ ერთზე ვიფიქროთ, რატომაც არა, ვფიქრობთ, უკი ვინმე დაასაბუთოთ. მაგალითად, ეს წინადადება შემოტანილი თუ კი იქნებოდა ჩვენ ადრესზე, ორი კი არა, თქვა, სამი, ალბათ იმ ჯერობისაგან იქნებოდა კიდევ უფრო. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეს მნიშვნელოვანი დაზღვევა, რათა რამე არ გაიპაროს სწორედ ამ მიმართულებით. ვფიქრობ, რომ აქაც შფოთვები, ზოგადად შეიძლება ამ საკითხის დასმა, რადგან კიდევ მნიშვნელოვანია. საინტერესოა კიდევ სხვადასხვა მოდელის შედარება, რომელიც სხვადასხვა ქვეყანაში მოქმედებს და ისიც იყო გაცხადებული ამასთან დაკავშირებით, რომ დაუშვათ მონაცემები არ არის შეცვლილი და ხშირ შემთხვევაში მცდარია ის მოსაზრებები, რომელიც არსებობს. აქაც ესე იგი იმის გამო, რომ ესე იგი თავდაპირველ ვარიანტში, როდესაც იყო იქ თვალსტები დიდ ბრიტანეთთან დაკავშირებით, იყო გარკვეული რა ვქვი პრობლემა, რადგან აღებული ინფორმაცია, როცა მაგალითები იქნა მოყვანილი, იყო დიდი ბრიტანეთი, სადაც 2012-ში გარკვეული ცვლილება გაკეთდა და ეს ასახული არ იყო თავდაპირველ ნაწილში. თუმცა შემდგომში იმ ქვეყნების ჩამონათვალი, თქვათ ლატვია, თქვათ პოლონეთი, იგივე დანია, იგივე ავსტრია, იგივე გერმანია, კარგად იყო განმარტებული რა თავისებურებები ახასიათებს ყველა მოდელს. ეხლა ჩვენ სხვადასხვაურის სექტორალური დაყოფისგან ამჯერად გადაგვიდგი. ეხლა პირველი 2013 წელს ორი მნიშვნელოვანი სეგმენტი სექტორი უფროსორად გამოეყო ეროვნული ბანკის საზედამხედველო ნაწილს. ეს იყო ესე იგი ფინანსური მონიტორინგის სამსახურის სახით, რომელიც უწევს ბორიტოგის ფულის გათეთრებისა და კორუფციის აიწყოთ ამ ნაწილს და ასევე სადაზღვევო ნაწილს შეიქმნა საზედამხედველო ორგანო. ზოგადად მინდა გითხრათ ერთი რამ: შეცდომა შეიძლება ამ მოდელშიც იყოს, კიდევ ამბობ, ისე როგორც შეცდომა აღარ და 2012 წელს ამ მოდელმა გაიარა, გამოსცდა და გამოსცდა ვერ ჩააბარა, რაც არის ახლა, რადგან
ამ მოდელით ეროვნული ბანკი გახდა იარაი გახდა რა ელემენტალურად დაესხა თავს პოლიტიკური მომენტების გამო იმას საბანკო დაწესებულებებს ძალიან არასერიოზულია რომ სახელმწიფოში ესე იგი პერსონის წინააღმდეგ სტრუქტურების შეცვალა. გიორგი აბაშიშვილის სიტყვით გამოსვლისას გახდა ცნობილი, რომ მან თქვა, კანონპროექტის ავტორების მიერ არ არის წარმოდგენილი არც ერთი დასაბუთებული არგუმენტი, თუ რატომ უნდა გამოიყენოს საფინანსო ზედამხედველობა საქართველოს, გამოიყოს საფინანსო ზედამხედველობა საქართველოს ეროვნულ ბანკს. რა არის ამ შემთხვევაში თქვენი არგუმენტი, რომ უპასუხოთ ამ კითხვასაც და რის საფუძველზეც ზოგადად მიიჩნევთ, რომ ეს ახალი მოდელი იქნება საუბრის ბოლოს მოკლე შეფასება? ფიქრობ, რომ არგუმენტების საკმარისი, ეხლა ჩვენ გვაქვს სერიოზული გამოცდა. მე ფიქრობ, რომ კარგი მოდელია და იქაც თუ გამოცდას და ახლაც გამემეორებ. კარგი შეიძლება გააკეთო ცუდად. ჩვენ გვაქვს ეს ხიფათი არსებობს ყველა საქმეში. მთავარია ახლა ეს დაკომპლექტდეს ესეთი ადამიანები, რომლებიც არ დაუშვებენ შეცდომას. იმიტომ რომ აქ შეცდომის დაშვების უფლება მით უმეტეს ამ ყიფე პირობებში მდგომარეობაში რაც არის ახლა, ალბათ იქნება ძალიან მძიმე და ქვეყანას შემოვლინდება. ამიტომ გადაწყვეტილება უნდა მიიღო გონივრული ისეთი, რომ იმ პირობებში, რა პირობებშიც ცხოვრობ ჩვენ, ამ პირობებში ამ მოდელმა იმუშაოს, რაც შეიძლება კარგად.